ჩემო ძვირფასო გამომწერებო და არ ხისტუმრებო. ეს გახლავთ თქვენს მიერ ყველაზე მოთხოვნადი დასახელების ვიდეო, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას მოიმოქმედებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. კონცენტრირდით თქვენს ადამიანზე, წარმოიდგინეთ მისი ხმა, მისი ვიზუალი, მისი სიტყვები, რა გითხრათ, როცა ნახეთ. Да დავიწყოთ. ამოვიღოთ სიგნიფიკატორი კარტი თქვენი პარტნიორის. ვინ არის რა ადამიანია? ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ? ო, ადამიანი არის გონების ადამიანი, ანალიტიკური ჭკუის ადამიანი. ცივი გონება აქვს მას. ფაქტიურად რაღაც გრძნობების საერთოდ არ ჩანს. ეტყობა გრძნობების, ესე გიცით როგორ არის, თავს არაძლევს უფლებას გრძნობებს აყვეს. ყოველთვის მუდმივად ეყრდნობა ლოგიკას ეს ადამიანი. საუბრობს დამაჯერებლად, გამართულად, კარგად მეტყველებს. შესაძლებელია იცის რამოდენიმე ენა, ფლობს ენებს, აუცილებლად მათემატიკური ჭკუა ექნება. და მეომრის ხასიათი. შემტევი, მიზანმიმართული. ასეთი თუ არის ის, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ, მაშინ განაგრძეთ ნახვა. თუ სრულიად სხვა ტიპის ადამიანია, საერთოდ არ ემთხვევა ეს აღწერილობა, მაშინ ეს ვიდეო არ არის თქვენზე და აღარ განაგრძოთ ამ ვიდეოს ნახვა. ვინც დარჩით და ვინც განაგრძობთ ჩემთან ერთად, ვინ ხართ თქვენ? ო, თქვენ ხართ ადამიანი კონსერვატორული ბუნების, ტრადიციების მოყვარე, შრომელი. უკვე მიღწეული გაქვთ თქვენ ცხოვრებაში საკმაოდ ფინანსურ წარმატებას, ან ფინანსები უკვე დაბანდებული გაქვთ, ან რაიმე შენაძენი გაქვთ, ისეთი მსხვილი შენაძენი უკვე გაკეთებული. და შესაძლებელია ბრძანდებოდეთ კიდეც დაოჯახებული. დაახლოებით ამ თქმას შემიცვლია, მარკანის მიხედვით ფინანსურად მყარად ფეხზე დგომი ადამიანი ხართ. შესაძლებელია, რომ რაიმის ხელმძღვანელობთ კიდეც. წამყვანი პოზიცია გიკავიათ სამსახურში, შესაძლებელია. თქვენი ადამიანი უფრო ისეთია, ტვინით მუშაობს უფრო მეტად. თქვენ რაღაც კარგი სამსახური უნდა გქონდეთ წესით. კარგით. ასეთით უბრძანდებით, ვინც თვალყურს მადევნებთ, ნახოთ თქვენ და იმ ადამიანს შორის, ვინც ჩაიფიქრეთ, ახლა რა ხდება, რა კავშირია თქვენს შორის. არაფერი არ ხდება ძვირფასებო ახლა. საერთოდ არაფერი. და რატომ, რა გიშლით ხელს? რა გიშლით, არა, უკვე შეგიშალათ ხელი თქვენ რაღაცა მოვლენამ, ამის გამო ახლა არის სტაგნაცია. ამ მოვლენაზე არ შეჩერდები ძვირფასებო, რამ შეგიშალათ ხელი, შეიძლება იყოს ბევრი სხვადასხვა ვარიანტი. მთავარი შინაარსი ამისი არის ის, რომ მოხდა ჩარევა და კავშირი დაირღვა. აი, ეს არის მთავარი შინაარსი. კარგით, რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ? რას ფიქრობს თქვენზე? თქვენზე ფიქრობს, რომ პროფესიონალი ხართ თქვენ საქმეში, თქვენ ხართ ადამიანი პოზიტივი, სადაც არ უნდა წახვიდეთ, სადაც არ უნდა გამოჩნდეთ, თქვენ ყველგან ხართ ტრიუმფატორი,
თქვენი ცხოვრების ბატონ პატრონი. თქვენ ტაშს გიკრავენ საზოგადოება, შემოყურებთ და უხარი ხართ. ხართ ჭკვიანი და ამაჯერებელი, ისეთი საუბარი გაქვთ, რაღაც აი როგორც ადვოკატები საუბრობენ, აი ასეთი საუბარი, დამაჯერებელი, საინტერესო, მდიდარი სიტყვის მარაგი. და ამავე დროს ეს ადამიანი ფიქრობს, რომ ის თქვენ არ გაინტერესებთ. და თქვენ რას ფიქრობთ, რეალურად გაინტერესებთ ეს ადამიანი? თქვენ ფაქტურად დაასრულეთ თითქმის მასთან ურთიერთობა, თუმცა თუ ის სტაბილურ ნაბიჯს გადმოდგამს და არ იქნება ესე როგორც თამაში, მისი საქციელი, მაშინ შეიძლება გარისკოთ მასთან ურთიერთობა. თქვენზე რატო საუბრობთ ვირფასებო ამ ვიდეოში? იმიტომ, რომ გაიგოთ, არის თუ არა თქვენზე ეს ვიდეო, რეზონირებს თუ არა თქვენთან, და რო არ დამისვათ შემდეგ შეკითხვები, ვინ ვიგულისხმე და რა ვიგულისხმე და ასე შემდეგ. შეგნებულად, ამიტომ არც ქეს არ ვასახელებ, ვცდილობ ისე ვისაუბრო, რომ არ ვიგულისხმო არც ქალი, არც კაცი. თქვენ ამოიცანით აქ თქვენი სიტუაცია. თუ გეცნობათ და თუ ეს ასია ყველაფერი, რაც მე უკვე ვისაუბრე, მაშინ განაგრძეთ ნახვა. ყოველთვის მოიძებნება ხალხი, ვისთანაც რეზონირებს 100%, თუნდაც საჯარო გაშლა იყოს ესეთი ზოგადი. თუმცა არ არის აუცილებელი, რადგან გვახსოვს, რომ ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა, ეს ხდება იმისთვის, რომ რაღაც გადავიტანოთ ცოტა ყურადღება, მოვდუნდეთ და ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად არ შევხედოთ ამ საკითხს. კარგით, რას გრძნობს თქვენი ადამიანი, თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენს მიმართ? რა გრძნობა აქვს მას? აუ, ეჭვიანობს საშინლად. ძალიან ეჭვიანობს თქვენზე. ძალიან სურხართ, ძალიან ეჭვიანობს. უნდა რომ თქვენ გააკეთოთ არჩევანი. თქვენ თუ პარტნიორი გყავთ, უნდა რომ თანახმა უფრო სწორად, მიუხედავად იმისა, ყავთ პარტნიორი თუ არა, სასიყვარულო სამკუთხედში შემოვიდეს თქვენთან. დაუშვათ, სტაბილური პარტნიორი გყავთ, ანუ მეუღლე. მაინც თანახმა თქვენთან ურთიერთობაზე. გელოდებათ. ეჭვიანობს სასტიკად. ესე იგი, ოტელო ჩაიფიქრეთ ძვირფასებო. რაც ესეთი ტიპაჟია. თუმცა ეს არკანები ხარაც ამოვიღე, გრძნობაზე არ მეტყველებენ. ნუ ერთ უმაღლეს არკანს თუ არ ჩავთვლით, ეს ასევე სიყვარულიც არის. მაინც ღრმა გრძნობებზე ის არ საუბრობს, იმიტომ რომ ვნებით არის ამ მომენტში დაბრმავებული და ეჭვიანობით. კარგით, ეს არის ცნობიერად, რასაც გრძნობს ადამიანი და ქვეცნობიერად აქვს გააზრებული რაიმე გრძნობა თქვენს მიმართ. გააზრებული არა, ქვეცნობიერი ვერ იქნება გააზრებული. ქვეცნობიერად უყვარხართ თქვენ თუ არა? ვირფასებო, მაინც ვერ გამოტყუე ვერანაირი გრძნობები. ესე იგი, ის რაღაცა კონკურენციაში არის თქვენთან. თქვენ თითქოს წახვედით მისგან, ან რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ დაირღვა თქვენ შორის კავშირი და ის ახლა ცდილობს აღდგენას. ის ცდილობს ძველი სცენარი დააბრუნოს, რაც უკვე იყო. მთელი მისი ძალებით ამას ცდილობს.
ცნობიერათაც და ქვეცნობიერათაც. ესე იგი, კარგად ემთხოვა მისი ცნობიერი და ქვეცნობიერი. გააზრებული აქვს თქვენთან მიმართებაში, რა სურს ადამიანს, სურს თქვენი მოპოვება. და მაშინ რატო არ აკეთებს ამას, იმიტომ რომ უკვე ნახეთ, რომ არაფერი არ ხდება თითქმის. იმიტომ რომ არის ილუზიებში, არჩევანის წინაშე, არჩევანს გულისხმობ რას. უნდა დარეკვა ხან გადაიფიქრებს, უნდა მოწერა გადაიფიქრებს, ერთ გეგმას დასახავს გადაიფიქრებს, შემდეგ სხვა სტრატეგიას შეიმუშავებს გადაიფიქრებს და ესე. ეს ილუზიები რაღაცა მისე უშლის ხელს მოქმედებაში. მაშინ ჩვენ თვითონ მივათითოთ დრო. ორი კვირის განმავლობაში. რას მოიმოქმედებს ეს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენთვის? ორი კვირის განმავლობაში. ისეთი არკანები დაეწყო, რომ ნუ გავგნებული ვარ. ძალიან, ძალიან ჭკვიანური გეგმა აქვს. ფიქრობ, სტრატეგიას ისახავს, როგორც უკვე აღნიშნე, რომ თქვენ გამოგიყვანოთ კომფორტის ზონიდან და თქვენ მას მისცეთ შანსი. ისეთი გეგმა აქვს მოფიქრებული და აი ახლა მომენტში, როდესაც თქვენ ამ ვიდეოს უყურებთ, ის გეგმავს ისეთ ქცევას ბრძნულად, რომ თქვენ თვითონ მისცეთ მას შანსი, თქვენი ნებით. თუმცა ეს მისი გეგმის შემადგენელი ნაწილი იქნება. მას არ მოუწევს მოქმედება და გამოვა ისე, რომ თქვენ მოინდომებთ ახალი სუფთა ფურცლიდან მასთან ურთიერთობას. თქვენ თვითონ ვე. და ამას როგორ განხორციელებს, საინტერესოა ესეთი რაღაცა ძართული, ჩახლართული, ჭკვიანური და ბრძნული გეგმა, როგორ განხორციელებს ამას მხოლოდ ფიქრებით და გეგმებით. აუ, მოგანატრებთ თავს ძვირფასებო. გეტყვით ლამას სიტყვებს, რაღაც მშვენიერ სიტყვებს. შეიძლება სიყვარულზეც გესაუბროთ, რომ აი როგორ უყვარხართ და ასე შემდეგ, ან მიგახვედროთ, თავბრუს დაგახვევთ თავისი ქარისმით, ჭერმეტყველებით, მანერებით. თუმცა არ ჩქარობს რაიმე გადაწყვეტილების მიღებას. არ ჩქარობს არანაირად, მის პირად სივრცეს იცავს, არის ჯიუტი და არ გაძლევთ უფლებას, რომ დაარღვიოთ ეს მისი პირადი სივრცე და გახდეთ თქვენ ორი ერთი მთლიანი. ამის უფლებას ჯერჯერობით არ გაძლევთ, თუმცა რაღაც გაგიპნოსებთ, ნელ-ნელა მისკენ გექაჩებათ. ესე იგი, მას გონია სიყვარული, რომ როდესაც პარტნიორი მასზე დარდობს, ფიქრობს, იტანჯება, ესე იგი უყვარვარ ფიქრობს. პრინციპის საკითხია თქვენი მოპოვება მისთვის. იმიტომ რომ თქვენ ხართ იდეალი მის თვალში. თქვენ ხართ შეუდარებელი. ამიტომ უნდა ჩამოგაშოროთ ყველა, ვინც არის თქვენს გარშემო. თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ მასაც თუ ყავს პარტნიორი სტაბილური, იმას დაშორდება. ამას არნიშნავს. მას უნდა, რომ თქვენს გარშემო გაანთავისუფლოს სივრცე და იყოს მხოლოდ თვითონ თქვენთან. ანუ როგორ განახორციელებს? მოგანატრებთ თავს, შეგაყვარებთ თავს თავისი სიტყვებით, მისი მომხიბვლელობით. თუმცა კომფორტის ზონიდან გამოსვლა მასაც უჭირს.
კარგით, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ ადამიანთან, ვინც ჩაიფიქრეთ? თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ მასთან, რომ იყოთ პირადად თქვენ კმაყოფილი და ბედნიერი? ძვირფასებო, როგორ უნდა მოიქცეთ? ესე იგი, ახლა გეტყვით. არ უნდა დათანხმდეთ ყველაფერზე პირველ რიგში. უნდა ამყოფოთ გაურკვევლობაში, უნდა მოიმიზეზოთ ოჯახი, ან ის ადგილი, სადაც ცხოვრობთ, სადაც ხართ. გაურკვევლობაში უნდა ამყოფოთ, არ უნდა მიიღოთ, არ უნდა დათანხმდეთ. ორაზროვანი პასუხები უნდა გასცეთ. დაუშვათ თქვენთან შეხვედრა სურს, გირეკავთ, თქვენ უნდა უთხრათ: ახლა არ შემიძლია, რატომ? იმიტომ რომ დაკავებული ვარ, საქმეები მაქვს, იმ კვირაში შეგხვდები, ან რაღაც ესე. გაურკვევლობაში უნდა ამყოფოთ, ძვირფასებო, რომ ან იფიქროს თქვენ რატო იქცევით ასე, ვინმე ხო არ გყავთ, ხო არ ღალატობთ? Ну, ეჭვიანობით ისედაც ეჭვიანობთ, თუმცა როგორ ჩანს, ასე ამისთვის საჭირო. ის კმაყოფილია, როდესაც თქვენ აწვალებთ. უფრო მეტად უყვარდებით, უფრო სიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა, ფიქრობს, რომ თქვენ ხართ манипуляტორი და ღირსეული, ასე ვთქვათ, პარტნიორი. რადგან შეგიძლიათ манипуლირება. რატომღაც ასე ფიქრობს? და ენატრებით, როდესაც მის გვერდით არ ხართ, უზომოდ ენატრებით. ესე იგი, თავი უნდა მოანატროთ, ძვირფასებო. აი, ასე უნდა მოიქცეთ, რომ იყო თქვენ კმაყოფილი და ბედნიერი. შეხვედრებთან დაკავშირებით უნდა მოიქცეთ ცბიერად. თავიდანვე უარი არ უნდა უთხრათ, თუმცა საბოლოოდ, რა თქმა უნდა, უნდა უთხრათ უარი. თუ გინდათ, რომ იყოთ კმაყოფილი. ესე იგი, რატომ ხაც ასე ამოგივიდათ რჩევა, რომ ეს ადამიანი ცოტა უნდა აწვალოთ? Ну, არ ვიცი, ძვირფასებო, ეს თქვენსია, გნებავთ, გაითვალისწინეთ, გნებავთ, არა. არ არის აუცილებელი თითოეულ ჩემ სიტყვას დაუჯეროთ, ძვირფასებო. მე უბრალოდ თვითონაც ვარ ცნობის მოყვარე და აი რაღაც სასიყვარულო ისტორიას რომ განვიხილავ, თვითონ რაღაც კითხვები მაფიქრდება მე თვითონ და მაინტერესებს შემდეგ რა მოხდება, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ არ უნდა მოიქცეთ და ამიტომ სვამ ასეთ კითხვებს. თავისუფალი ნება გაქვთ თქვენ და როგორც თქვენ გსურთ, ისე უნდა მოიქცეთ, რა თქმა უნდა. ანუ პასუხის გებლობას თქვენ იღებთ თქვენ თავზე და არა მე. უბრალოდ მე მაინტერესებს თქვათ, რომ გაითვალისწინოთ ის რჩევა, რაც უკვე ამოვიდა, რას მოგიტანთ თქვენ ეს ამ ადამიანთან მიმართებაში? რას მოგიტანთ ამ რჩევის გათვალისწინება? ესე იგი, პირველ რიგში მოგიტანთ იმას, რომ ნერვიული ფონი მოგეხსნებათ, რაღაცა სტრესი მოგეხსნებათ, გაურკვეველი შიშები მოგეხსნებათ, დამშვიდდებით, დაბალანსდება თქვენი გონება, თქვენი ენერგია. ამის შედეგად გახდებით უფრო პოზიტიური, აგემაღლდებათ ენერგოტონუსი, განწყობა, საკუთარ თავს უფრო მეტად დააფასებთ. უკაცრავად ვირფასებო, ჩაუღრმავდებით თქვენ თავს, რა გსურთ, გაარკვევთ თქვენ მოთხოვნებს და გადახვალთ ეგრევე მოქმედებაზე. იქნება ეს სამსახური, სასიყვარულო ურთიერთობა თუ რა, ურთიერთობისგან აიღებთ მხოლოდ იმას, რაც გესაჭიროებათ და რაც არის საჭირო. ამას მიყავხართ უმაღლეს მდგომარეობამდე, სამსახურშიც და პირად ურთიერთობებშიც.
დეპრესია და მომენტი, როდესაც თქვენ ფიქრობთ, რომ გიღალატ ეს, რაღაც ისე არ გააკეთეს, როგორც თქვენ გსურდათ და როგორც თქვენთვის იყო საჭირო, რის გამოც შემდეგ თქვენ ბევრი ძალისხმევა გჭირდებოდათ და იღლებოდით, აი ეს ყველაფერი მიდის და თქვენ, ესე იგი, აი ამ ყველაფრის ხარჯზე, რომ რაღაც სტრესული მომენტები ქონდათ, ხანგრძლივ სტაბილურ მდგომარეობას აღწევთ, სადაც ხართ დაცული არამდგრადი ფსიქიკისაგან, სადაც ხართ დაცული სტრესებისაგან, საერთოდ ყველაფრისგან ხართ დაცული. ძლიერ დაცვას იკეთებთ ამით თქვენს თავზე, თითქოს რომ ასე მენტალურად ნაბიჯ-ნაბიჯ დახვეწეთ თქვენი თავი. აი ამას მოგიტანთ. სწორ გზას, სწორ მიმართულებას, თქვენ მიხვდებით, რომ სწორ გზაზე გახართ. სწორ მიმართულებაზე და ხართ ძლიერი, ისე როგორც არასდროს. აი ამას მოგიტანთ, ამ შეგრძნებას, თქვენი ძალის, თქვენი სტაბილურობის შეგრძნებას. მიხვდებით, რომ თქვენ მართავთ თქვენს თავს და თქვენ მართავთ ასევე იმ ხალხს, ვისთანაც ურთიერთობთ და პარტნიორებს. აი ამას მოგიტანთ ძვირფასებო ამრჩევის გათვალისწინება. ასევე მიმართეთ ხშირად თქვენს ფარველ ანგელოს რჩევისთვის და ის ყოველთვის დაგეხმარებათ, ყოველთვის გაგიკვალათ გზას აბორდულ ფიქრებში, ყოველთვის გაპოვნინებთ ბალანს თქვენი ფარველი ანგელოსი. კარგით ძვირფასებო, გისურვებთ წარმატებებს როგორც ამ პარტნიორთან, ასევე ზოგადად ცხოვრებაში. შეხვდებით მომდევნო ვიდეოებში.